სინამდვილეში არ აქვს მნიშვნელობა შენ მუშაობ თუ არ მუშაობ. შენ ნებისმიერ შემთხვევაში გადასახადებს მაინც იხდი. ასე მაგალითად თქვენ რომ მიდიხართ მაღაზიაში და ყიდულობთ პირობითად პურს, შაქარს და ასე შემდეგ, ამ ყველაფერზე არის 18%-იანი დღეგ. ანუ თქვენ რასაც ყიდულობთ, მაგალითად პურს თუ ყიდულობთ, იქიდან დაახლოებით 5-დან 10-მდე იხდით ბიუჯეტში გადასახადს. რო არ არსებობდეს ეს დღეგ, თქვენ ახლა პურს რო ყიდულობთ პირობითად ლარად და 20, მერე იყიდით ლარად, ან ლარად და 10-ად. ყოველთვის, როდესაც საქმე მიდგება ბიუჯეტის ხარჯვაზე, უნდა გავაცნობიეროთ, რომ ის ბიუჯეტი, ის თანხები ბიუჯეტიდან რასაც ხმარდება, ჩვენი თანხაა, ჩემი და თქვენი, თითოეული ჩვენთაგანის და ჩვენ ყველას უნდა გქონდეს პრეტენზია იმაზე, თუ რაოდენ სწორად იხარჯება ეს ფული. თურქეთში მაგალითად დაწიეს დამატებითი ღირებულების ეს დღეგ-ის გადასახადი სურსათზე. შეამცირეს, რომ ნაკლები გადასახადი ყოფილიყო რაღაცა პირობითად ბოსტნეულზე, ხორცზე და ასე შემდეგ და ფასებიც ქვემოთ ჩამოსულიყო და ნამდვილად ამან იმუშავა იმ კუთხით, რომ საქონელი მაგალითად სურსათი რაც იყო, ეს სურსათი გაიაფთა, იმიტომ რომ საგადასახადო წნეხი შემცირდა. და მინიმუმ რაც შეიძლება გავაკეთოთ არის ის, რომ მაგალითად თურქეთს გამოცდილება გავიზიაროთ და დამატებითი ღირებულების გადასახადი იგივე სურსათზე მაინც ცოტა ქვემოთ ჩავწიოთ და არ გქონდეს მაგალითად იგივე 18%-ზე როგორც ახლა გვაქვს.